მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება 5 მარტის ახალ ამბებს მე გიორგი დოლიძე გაგაცნობთ. დღეს დილით ყაჩაღობა მოხდა ოზურგეთის ცენტრში. სუპერმარკეტ მოდელში ნიღბიანი პირი შეიჭრა და დანის მუქარით მოლარე ოპერატორისაგან 100 ლარამდე თანხა წაიღო. Როგორც მაღაზიის თანამშრომლები ამბობენ, თავდამსხმელი მარტო იყო. ხელში კი ცივი იარაღი ეჭირა. საქმე შინაგან საქმეთა სამინისტროს სისხლის სამართლის კოდექსის 179 მუხლით იძიებს. მსგავსი შემთხვევა აღნიშნულ სუპერმარკეტ მოდელში ერთი წლის წინ მოხდა. მაშინ სამართალდამცავებმა დამნაშავე 4 დღეში დააკავეს. Არაფერი ამწუთას ვითხრენ დააკაჩაღენო, არ ვიცი სხვა არაფერი. რაღაც პატარა დანმა ქონდა. ნიღბით თუ? ნიღბით იყო შემო. მე ფიზიკურად არ ვიყავ იმ დროს მაღაზიაში და ამიტომ ზუსტად ვერ გეტყვით მართლა რა. დახლოდ რომელ საათზე მოხდა? სადღაც 10 საკლდა წუთები ალბათ. ეს ჩოლებრა ჩემო და ნიღბით. ჩოლებრა ჩამოვიდა ნიღბით, ახლა ყველა ნიღბით დადის დღეს და ასე. სამედიცინო. არ მინახია ნამდვილად, არ ვიცი კამერები არ მინახია მართალი კითხვა. მთელი დღის ნავაჭრი რა ეხა დილის 10 საათამდე ნავაჭრი მთლიანად არ არის წაღებული, იმიტომ რომ თანხა მთლიანად არ აქვს ამოღებული სალაროდან. უბრალოდ ჯერ არ დაგვითვლია. ახლობები დილის 10 საათზე შემოვიდა ჩვეულებრივი ნიღბიანი პიროვნება. გამოაღო უჯრა თავისი თანუ ისეთი არაფერი ძალადობრივი და წაიღო თანხა. დანის მუყარი? დანა ეჭირა ხელში კი. რამდენი იყო თანხა? ანუ დაახლოებით 100 ლარამდე. ზუსტი რაოდენმა? ზუსტი არ ვიცით ჯერჯერობით. კი. ვირუსის შემთხვევათა კლების ტენდენცია კვლავ შეიმჩნევა. ბოლო 24 საათში ოზურგეთში COVID ინფექციის 5 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. რაც შეეხება სტატისტიკას, ოზურგეთში COVID-19 ცულ 3251 პირია ინფიცირებული. აქტიურ პაციენტად რჩება 179, გამოჯამრთელდა 3053. სამწუხაროდ გარდაიცვალა 29 პაციენტი. ეთერს ახლა ჩემს კოლეგას თამთა დოლიძეს უთმობ, რომელიც სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. თამთა, მოგესალმები და გისმენთ. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ჩვენი ჩართვის დღევანდელი სტუმარი გახლავთ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გურიის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი ბატონი არჩილმჟავია, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ გურიაში არსებულ სტატისტიკაზე და ზოგადად რეგიონში არსებულ მდგომარეობაზე. მოგესალმები ბატონო არჩილ, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი ბრძანდებით. მოგესალმებით, ვისურვებ ჯანმრთელობას, რაც ყველაზე მთავარი არის დღეს და ასევე სიმშვიდეს. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო არჩილ, როგორი არის მონაცემებით რომ დავიწყოთ ვითარება გურიაში კორონავირუსის თვალსაზრისით აი ბოლო 24 საათში? რაც შეეხება ეპიდემიოლოგიურ სიტუაციას, კორონას მხრივ. ეპიდემიური სიტუაცია, როგორც იცით, მთელ საქართველოში დასტაბილურებული არის ბოლო სადღაც ერთი თვე რომ ავიღოთ. რაც შეეხება გურიას, გურიაში ჰქონდა ასეთი სიტუაცია, რომ სანამ მთლიანად გაიხსნებოდა ლოკდაუნი, სანამ მოიხსნებოდა მთლიანად, იცით რომ სკოლების პერიოდი არის, როდესაც სკოლები დაიწყო, აი პირველი რაც გავიდა, ეს იყო სკოლების გახსნა რა. დიახ. ბოლო ეგი მონაცემები მერტეობდა სადღაც 30-35-40 შემთხვევა ჰქონდა დამარ. ბოლო კვირაში უკვე პირველი მარტიდან თუ ავიღეთ, შემთხვევის რაოდენობა რამოდენიმე დღეს ეგ პირველი 2 მარტი მოიკლო, მაგრამ ბოლო 2 დღის განმავლობაში გვაქვს ცოტათი მატება. ახლა რას ნიშნავს ეს მატება? არის 2 მაჩვენებელი, რომლითაც ისაზღვრებაც. საერთოდ ჩვენ როდესაც ვამბობთ მაგათად 20-25 შემთხვევა, ეს არის რაოდენობრივი მაჩვენებელი, მაგრამ არის კიდევ ეპიდემიოლოგიაში 2 მაჩვენებელი, რომლითაც ისაზღვრება, აი რა მდგომარეობა არის თუნდაც ქვეყანაში, თუნდ გურიის რეგიონში. ამას ქვია ეს იგი, ერთი არის დადებითობის მაჩვენებელი, რომელიც ალბათ გაგიგიათ თქვენ და წაგიკითხიათ, და მეორე მაჩვენებელი არის ინციდენტობის. ახლა რა არის ეს მაჩვენებლები, რომ მოკლედ არ დავაბნიოთ ჩვენი სმენელები. დადებითობის მაჩვენებელი ეს ისაზღვრება შემთხვევების რაოდენობა, იყოფა ჩატარებული ტესტირების რაოდენობაზე და პროცენტებში ისახება. რა შეიძლება ინციდენტობა, ეს საინტერესო მაჩვენებელი არის უფრო, ეს არის როდესაც მთელი რა შემთხვევაც გვაქვს იმ პერიოდში, მაგალითად დღეს რა შემთხვევაც გვაქვს, ის იყოფა ესე იგი შემთხვევების რაოდენობა ჩატარებულ ტესტებზე და რაოდენობა 100,000-ზე. ახლა რა არის ეს მაჩვენებლები საერთოდ როგორ ვთქვა? აქ არის სამი. გასგვაძლევს საბოლოოდ ეს ციფრი.
მიახეს ისინი მწვანე ზონა, ყვითელი ზონა და წითელი ზონა. თუ არის 10-მდე, ეს იგი ცდილობა მწვავე ზონა, თუ არის 10-დან 30-მდე, ეს არის ყვითელი ზონა და თუ არის 30-შემდეგ, 30-ზე მეტი, ეს არის მწვავე. ახლა რა შეიძლება ჩვენთან? ესე იგი დღეს გუშინდელი, ასე არის გუშინდელი მაჩვენებელი, ჩვენ დღეს არ გვაქვს ვერ შედეგები. გუშინდელი დადებითის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალი იყო, 4%-მდე იყო. რა შეიძლება ინციდენტობას ასევე მაღალი იყო 18.5%. Tu შევადარებ ბოლო კვირის მაჩვენებლებს, ბოლო კვირაში ქონდა ბოლო ორ კვირაში ქონდა 221, ბოლო კვირაში გვაქვს სადღაც 80-მდე. ესე იგი არის კლება. სახეზე არის კლება, მაგრამ ეს მაჩვენებლები, მაჩვენებლების მიხედვით თუ იმჯერებ მდგომარეობა ჯერ კიდევ არ არის დასტაბილიზებული. და ველოდებით რომ შეიძლება ეს მაჩვენებელი ხვალზე ან ერთ კვირაში წავიდეს უფრო მაღალი ციფრისაკენ. გასაგები არის. ბატონო არჩილ, ელოდებით რომ შეიძლება სიტუაცია გახდეს უფრო მეტად სტაბილური. რაზე ამყარებთ ამ იმედებს, ანუ რისი იმედი გაქვთ თქვენ როგორც სპეციალისტ და პროფესიონალს, რომ შეიძლება რეგიონში ჩვენთან დაიკლოს ნელ-ნელა ამ ციფრმა, თუ დაიკლებს დაუშვათ მთელი საქართველოს სტატისტიკასთან ერთად. რაიმე თი ხوار არის გამორჩეული გურიაში, რაიმე კონკრეტულ ხوار უკავშირდება ეს კლება ან მატება? და ასევე კიდევ მეორე კითხვა მექნება რეკომენდაციებზე, მინდა გკითხოთ, რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს როგორ გააგრძელონ, მოკლედ კლავ დაცო აი ამ რეკომენდაციებს. რაზე არის დამოკიდებული ესა? და ეს კლება რაც იყო ბოლო ერთი კვირის განმავლობაში და დღეს უკვე მატება გვაქვს, მე არ მითქვია, რომ ჩვენ სტაბილიზაციისაკენ მთლიანად წასული ვარ. დიახ, ეს არის კლება, მაგრამ ამ კლებას შეიძლება მოყვეს ხვალდაზე მდგომარეობის გაუარესება და რატო. არის ასეთი ორგანიზაცია ამერიკის შეერთებული შტატების ვაშინგტონში, არის ეს ორგანიზაცია ჯანმრთელობის გაზომვათა და შემაცების ინსტიტუტი ქვია, რომელიც მთელ მსოფლიოში აქვეყნებს სტატისტიკურ მონაცემებს. ყოველ ადგილში ერთხელ ქვეყნდება სტატისტიკური მონაცემები საქართველოს შესახებ, სადაც ერთ-ერთი ფაქტორი არის ნიღბების გამოყენება, აი დამცავი საშუალებების. აი ბოლო მონაცემებს თუ ავიღებთ, ბოლო კვირის მონაცემები საქართველოში ნიღბების გამოყენებამ ჩამოვიდა საკმაოდ დაბალ პროცენტზე, 65%-ზე. მაშინ როდესაც 95%-იანი ნიღბების გამოყენება სრულად იცავს ქვეყნის მოსახლეობას, თუ გინდ ქალაქი ავიღოთ, თუ გინდ მსოფლიო ავიღოთ. ანუ დაიკო ნიღბების გამოყენების მაჩვენებელი უფრო მაღალი გქონდა, რა? ანუ დაიკო, იყო საქართველოს მასშტაბით სადღაც 78% და ჩამოსული არის 65%-ზე. ეს არის ძალიან დაბალი რიცხვი. ახლა რო ვთქვათ, ესე იგი, მე რა მეც მაგლა რომ დავდივარ ქუჩებში, არის ნიღბები, მაგრამ ეს ნიღბები არის რატომ არის? ახლა რა მოხდა? ესე იგი, პოლიციას დაევალა კონტროლი ნიღბების ნიღბების წარებაზე, ხო სწორია? კი ბატონო. ახლა მოსახლეობას შეეგუ ამას და ყველას უკეთია ნიღაბი, ფაქტიურად უკეთია იმისთვის, რომ პოლიციამ არ დააჯერებოს. ან ცხვირი, ან ცხვირზე ბოდიში და ცხვირი უჩაც, ბოდიში და ან აწეული აქვს. ეს არ არის ნიღბების გამოყენება, ეს არის ფაქტიურად ის, რომ ჩვენ ვეთამაშებით დაავადებას. ამ დაავადებასთან თამაშმა იცით ჩვენ რა მოგვიტანა სექტემბერ-ოქტომბერში. და ამიტომ მე მოსახლეობას კვლავ მიმართავ, მაშინ როდესაც ჯერ კიდევ ქვეყანაში არ არის შემოსული ვაქცინა. მაშინ როდესაც სოფლიოში იცით, რომ ბევრი ქვეყანა ახლა იკეტება და ახლა აცხადებს მესამე ლოკდაუნზე გადიან. დავიცვათ ის რეკომენდაციები. მაინც ესე იგი, გავიკეთოთ ეს ნიღაბი. აუცილებლად 2 მეტრიანი დისტანცია დავიცვათ და რაც შეეხება სანიტარულ ჰიგიენურ პირობებს, აუცილებლად ესე იგი დავიმუშავოთ ხელები, ვიხმაროთ სუფთა ტუალეტები, ასე ვიტყოდი მე სკოლებში განსაკუთრებით, სადაც ბავშვების უკვე თავშეყრა არის, საბავშვო ბაღებში ძალიან განსაკუთრებული ყურადღება მივაქციოთ იმ სანიტარულ ჰიგიენურ პირობებს, ყოველ რაც ყოველ წუთში არის, ყოველ წუთში კირდება მოზარდებს და მხოლოდ ეს დაგვიცავს, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ველოდებით ვაქცინაზე, რა. ვაქცინაცია ხვალზე რომ დაიწყოს, ჩვენ ნიღბებზე ვარი არ უნდა თქვა. ნიღაბი ეს არის ჩვენი ვაქცინა დღეს. აი ასე უნდა შევხედოთ ჩვენ ამ მდგომარეობას. და მსოფლიოც უკვე ასე უყურებს, რომ ნიღაბი პლუს ვაქცინაცია, მაგრამ ვაქცინაცია არის დაწყება და დასრულება. თუ ვაქცინაცია არ დასრულდა, ჩვენ იმ შემდეგ ვერ მივიღებთ, ხო სწორია? და ვაქცინაციის დაწყება არ ნიშნავს იმას, რომ ნიღბებზე თქვა უარდი, ანუ ჩვენ ამბობთ ამას. ნუ ვარი თქვა, ვარი თქვა, არ ნიშნავს იმას. მსოფლიოში ჯერ არ არის ესეთი ქვეყანა, სადაც აი ისრაელიც რო ავიღოთ. ისრაელში ფაქტიურად სადღაც უკვე 65%-მა მიიღო ერთჯერადი ციტ ვაქცინები არის, რომელზე ორჯერადაც კეთება, ერთჯერადი და სადღაც
95% გავლენ ერთვაში, მაგრამ არავის იქ ნიღაბი არ მოხსნია. აბსოლუტურად ყველა დადის ნიღბით. როგორც დადიოდა ვაქცინაციამდე და ამიტომ ჩვენი ვაქცინა დღეს არის ნიღაბი. გასაგებია. უღრმესი მადლობა ბატონო არჩილო, დიდი მადლობა რეკომენდაციებისთვის, ეთერში ჩართვისთვის. მაყურებელ შევახსენებ, რომ ჩვენ დღეს ვსაუბრობდით. ეს შეიძლება დავამატო, ეს შეიძლება მოსახლეობას აკურატო. ახლა აღვე არის გაზაფხული არა? დიახ. ურჩევ ჩვენ მოსახლეობას რეკომენდაციას უწევთ, რომ გამოვიდნენ უკვე ჩვენთან არის ბუნება რო წაკ ბუნებაში მე არ ვამბობ, რომ წავიდნენ საქეიფოდ მეტი, მაგრამ ძალიან დიდი დღეში 9:00 საათი რო გამოვიდნენ ბუნებაში და ფეხით იარონ. აი 9:00 საათი დღის განმავლობაში საკმარისი არის ისაც, რომ ჩვენ მივიღოთ სულთანხაერი, მივიღოთ ჟანგბადი და მივიღოთ უკრაინის სხივები, რომელიც დ-ვიტამინს რო ყიდულობთ ამ თიაქში. დავანებოთ რომ ამ თიაქებში დ-ვიტამინის ყიდვას თავი. გამოვიდეთ გარეთ, ეს არის ჩვენი დ-ვიტამინი, რომ გავიდეთ ბუნებაში და მზის სხივ შევხედოთ. რაც შექმნის ერთგვარ იმუნურ ბარიერს, ხო, ვირუსთან ბრძოლის დროს ალბათ. აი ეს არის თავი. გასაგებია, უღრმესი მადლობა ბატონო არჩილ, კიდევ ერთხელ. მადლობა თამთა, ეხლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. გამარჯობა, ეს სტუდია ვაშინგტონია, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ქართლო შარაშაინძე მუშაობს. საქართველოსი განვითარებული და მიმდინარე მოვლენების შესახებ შეერთებული შტატების დედაქალაქში საჯარო დისკუსიები გრძელდება. წარმომადგენლობითი იყო ატლანტიკური საბჭოს მიერ ორგანიზებული ონლაინ შეხვედრა. საქართველოსი არსებული პოლიტიკური კრიზისის შესახებ წარმართულ დისკუსიაში შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილე ჯორჯ კენტი, საქართველოს ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები, ლიეტვის სეიმის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე და ანალიტიკოსები მონაწილეობდნენ, როგორც საქართველოდან, ასევე თავად ვაშინგტონიდან. სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილე მიიჩნევს, რომ საქართველოს მეგობრებისთვის, როგორც შეერთებულ შტატებში, ასევე ევროკავშირში, ნათელი გახდა, რომ ბოლო დროს განვითარებული მოვლენები საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებებისთვის საშიში მომენტი იყო. Washington is full of friends of Georgia. Washington is ausia საქართველოს მეგობრებით. არ ვარ დარწმუნებული, რომ ვინმე საქართველოს წინააღმდეგია. ასე რომ ფიქრობ, ეს არის ამერიკელი ოფიციალური პირების, კონგრესმენების, ანალიტიკური წრეების რეაქციის მიზეზი. როდესაც ისინი შეშფოთებას გამოხატავენ, ფიქრობ, გზავნილები ინტენსიური იყო, როგორც საჯარო, ასევე პრივატული. ჩვენ ყავს ღირსეული ელჩი კელი დეგნანი, რომელიც მისიის შესრულების პირველივე დღიდან ჩაერთო მოვლენებში, ხელს უწყობდა ფასილიტაციას ევროკავშირის წარმომადგენლებთან ერთად. ცდილობთ ქართველი პოლიტიკოსები შეთანხმდნენ წინ მომავალი გზის საერთო წესებზე. ფიქრობ, საქართველოს მეგობრებისთვის ნათელი გახდა, რომ პროცესი, რაც ორი კვირის წინ განვითარებული მოვლენების კულმინაციით დასრულდა, საშიში მომენტი იყო საქართველოს გრძელვადიანი ევროატლანტიკური მისწრაფებებისთვის. სწორედ ამ სულისკვეთებით ჩვენ საჯაროდ და პირადად მოუწოდეთ ყველას და უბრუნდნენ დიალოგს. მთავრობას ყოველთვის მეტი პასუხისგებლობა აკისრია, დაიცვას დემოკრატიული ნორმები, ჩაერთოს პასუხისგებლიან დიალოგში დაძაბულობის დეესკალაციისთვის და ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევების გასამკლავებლად. ფიქრობ, უამრავი შესაძლებლობა არსებობს ამერიკისთვის გააგრძელოს ევროკავშირის წარმომადგენლობასთან ერთად ერთობლივი მუშაობა. ლიეტვის პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ჟიგიმიტას პავილიონისი მიიჩნევს, რომ ახლა საქართველო ერთგვარი ტესტია ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციისთვის. პავილიონისი ფიქრობს, რომ ვაშინგტონი ღიად უნდა ჩაერთო საქართველოში მიმდინარე მოვლენებში. თქვას, რომ დემოკრატია მნიშვნელოვანია. ლიეტველი კანონმდებელი მიიჩნევს, რომ ამისთვის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი თბილისს ოფიციალური ვიზიტით უნდა ეწვიოს და ეს მომდევნო ორი კვირის განმავლობაში უნდა მოხდეს. Bucharest NATO summit. We made mistake. Well, გაიხსენეთ ბუქარესტის ნატო სამიტი, ჩვენ შეცნობა დავუშვით, ჩვენ მოუსმინეთ პუტინს, ზოგიერთ ჩვენს ევროპელ მეგობარს, ვინც დაბლოკა მაპის მიცემა საქართველოსა და უკრაინისთვის. ახლა ჩვენ ყველანი ამ ფასს ვიხდით. მე ყურადღებით უსმედის სახელმწიფო მდივან ბლინკენს, როდესაც ის სენატის საგარეო კომიტეტის მოსმენაზე იცავდა საქართველოს ნატოში გაწევრიანების იდეას. ასე რომ, თუ 12-13 წლის შემდეგ სწავლობთ ჩვენ შეცნობებზე, მოდით გამოვასწოროთ ისინი. ვიბრძოლოთ ნატოსა და ევროკავშირის წევრობისთვის და მეორე გაკვეთილი რაც უნდა ვისწავლოთ ისაა, ვიყოთ უფრო მკაცრები დემოკრატიის კუთხით. ახალმა ადმინისტრაციამ შთააგონა მთელს რეგიონს, რომ დემოკრატია დაბრუნდა საგარეო პოლიტიკის დღის წესრიგში. საქართველო არის ლაკმუსის ქაღალდი თქვენი პოლიტიკისთვის. დროა დიდმა ვაშინგტონმა თქვას, დემოკრატია მნიშვნელოვანია. მოდით ვიყოთ მკაცრი ჩვენი მეგობრების მიმართ. ახლა ჯერ ის სახელმწიფო მდივან ბლინკენზია, რაც შეიძლება მალე თბილისში გაემგზავროს. ორ კვირაში არ
არის შეხვედრა ბრიუსელში საქართველოს პრემიერ-მინისტრთან და ეს მანამდე უნდა მოხდეს. ჯორჯ კენტი მიიჩნევს, რომ უახლოეს ორ კვირაში სახელმწიფო მდივნის თბილისში ოფიციალური ვიზიტის მოლოდინი არარეალურია. ის აცხადებს, რომ ამერიკასა და ევროკავშირს კვლავ აქვს უამრავი შესაძლებლობა საქართველოში მიმდინარე მოვლენებში პოზიტიური როლი შეასრულოს საქართველოში წარმოდგენილი დიპლომატებისა და ელჩების საშუალებით. ფიქრობ, მაშინ როცა ახალი ადმინისტრაციის დროს ამერიკის გარეთ არც ერთი ვიზიტი არ განხორციელებულა, არარეალურია მოლოდინი, რომ მომდევნო ორი კვირის განმავლობაში სწრაფი ვიზიტი შედგეს ვაშინგტონიდან თბილისში, მაგრამ ფიქრობ, ჩვენ ამერიკა ევროკავშირს შეგვიძლია ძალიან მჭიდროდ ვითანამშრომლოთ ადგილზე. ჩვენი გვყავს ელჩები, რომლებიც მხარეებს შორის დიალოგის გამარტივებას უწყობენ ხელს. დისკუსიაში მონაწილე საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე მიიჩნევს, რომ პოლიტიკური კრიზისი ოპოზიციის მიერ თითქმის ხელოვნურადაა შექმნილი. ამის აპასხოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი სალომე სამადაშვილი ამბობს, რომ პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში მაშინ დაიწყო, როცა ქართული ოცნების მთავრობამ რუსი კომუნისტი დეპუტატი სერგეი გავრილოვი საქართველოს პარლამენტში მიიწვია. ეს სტუდია ვაშინგტონია, მე ქართლო შარაშეინძე ვარ. ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტის ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. გვეწვეთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე www.amerikiskhmisa.com და შემოგვერთით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზეც. ნახვამდის. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე ახალი ამბებით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისთვის.